საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალი ახალ პროექტს იწყებს სახელწოდებით იაქტიურე და ჩაერთე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. აღნიშნული პროექტის პრეზენტაცია 27 მარტს ტყიბულში გაიმართა, რომელსაც საჯარო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციები, მასმედია და აქტიური მოქალაქეები დაესწრნენ. პროექტის მიზანს იმერეთის მხარის მოსახლეობის პრობლემების ადვოკატირება და გადაჭრა წარმოადგენს მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროების, სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციისა და ადგილობრივი თვითმართველობების უშუალო ჩართულობის გზით. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია იმერეთის რეგიონის 12-ვე მუნიციპალიტეტში სამუშაო ჯგუფების შექმნა და მრგვალი მაგიდის ფორმატის შეხვედრების ორგანიზება, ასევე ტრენინგ ციკლის მოწყობა ადგილობრივი თვითმართველობების, მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროსა და სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის წარმომადგენლებისათვის. პროექტის ფარგლებშივე შეიქმნება საინიციატივო ჯგუფები, რომელთა შემდგომ ტრენინგები ჩაუტარდებათ. ეს არის ჩვენი წინა პროექტის ჩემი ხმა პარლამენტში გაგზელება, ანუ იმ პერიოდში იყო გამოკვლეული ტყიბულის მოსახლეობა, რომელთაც დააყენეთ თელიგი პრობლემები, საიდანაც დეპუტატის და მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის და მაჟორიტარი ბიუროს ჩართულობის გზით მოხერხდა რიგი პრობლემების გადაწყვეტა, თუმცა სამწუხაროდ დარჩა ასევე რიგი პრობლემები, რომელიც ჩვენ კვლავ წარმოვადგენთ საზოგადოებასთან. ჩვენ მოვახდინეთ დღეს სამუშაო ჯგუფის ფორმირება, რომლებიც ჩაერთვნენ ამ პრობლემის მოგვარებაში. ამ სამუშაო ჯგუფის წევრები უნდა იყვნენ, ასე რომ ვთქვათ, იმერეთის რეგიონის 12-ვე მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს თანამშრომლები, ასევე მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობის წარმომადგენლები, აქტიური მოქალაქეები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ასევე სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. ანუ სამშაბათ ჯგუფის წევრები საკმაოდ, ასე რომ ვთქვათ, მრავალფეროვნად არიან წარმოადგენილები და ვთვლით, რომ მათ მიერ იმ პრობლემების განხილვა და მსჯელობა, რომელიც თითოეულ მუნიციპალიტეტის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია, ძალიან, ესე ვთქვათ, შედეგის მომტანი იქნება და სწორედ მათ მიერ უნდა მოხდეს იმ სამოქმედო გეგმების შედგენა და თითოეული ეტაპის განსაზღვრა, რომელსაც ვთქვათ, მათი ხედვით ისინი თვლიან, რომ აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ძალიან სწორი და მართებული იქნება. პროექტი დაფინანსებული იქნა აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის საჯარო პოლიტიკის ადვოკატირებისა და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროგრამის მიერ საქართველოში.